ორი გონე დიანა ვაჩნაძის ფსევდონიმი, მისი სახელი წერდი ლექსებს და ძალიან დიდი მადლობა ქეთო კალაძეს, რომელმაც დიანა შოთა, აგერ მომწკიცებ ვასოს, არა ეს გოგოს დაწერილია მეუნები, არა მეუნება, შოთას დაწერილია, არა გოგოს დაწერილია მეუნები და ბოლოს აი აღმოჩნდა. გამალობაში საერთოდ ვერავინ ვერ ხვდებოდა აღას. ვიღაცები ხვდებოდნენ. ხო, ანუ მასო ვიცი. ყოველ შემთხვევაში მეგობარი ბიჭები ბევრი დამდევდნენ და ეს ძალიან დამაცანა. დამაცანა. დამდევდნენ და მეუბნებოდი ხო გადასო. ხო, ფილატელავი რო გახვალ აქ. გაიცმეს. და ბოლოს აქ რასაც წვევი, ძალიან საინტერესო რა მოხდა. არილის რედაქციაში ავდივარ, ფიქად შევაგდე, დიანა ვაშანძის ლექსები დაიბეჭდა და რო ავედი ხარბედია ის შადიმანი ვიღაცების ხედა და უიო შოთა რა кайია რომ მოხედიო, იმიტომ რომ ისა ვერ ქავს უნდა დაო შენი ნახვაო. გამაცდეს ეს ხალი და უიო ბატონო შოთაო, ძალიან დიდი მადლობაო რომ აიო ეს ჩემი მეგობარი ხალიო, ძალიან ნიჭიერი ხალი იყო და ძირითადად კი ხატავდაო ასეთ კარგ ლექსებს. ეს ჩემი მეგობარი დიანა ვაშნაძე ხატავდაო, ისა თუ წერდაო არ ვიცოდიო რა და მადლობები მიხადა რომ მე მისი ლექსები აღმოვაჩინე მიიტანე არის რედაქციაში და დაიბეჭდა ეს ლექსები და ეს პირდაპირული დამთავრდა, ასე რომ რაღაცა ხორჩესული დიანა ვაშნაძე სადღაც დადის და შეიძლება თავის ლექსებს წერდეს.